საშინელი შეგრძნება. მოკუდნენ. ვერვერები ჩემ თავს. არც კი მინდა დაუშვა გონებაში. საქმე მქონდა რაღაც სიგიჟესთან. ამას რძენი არ მომწონს. მაქვს ესეთი პანიკური შიში. გამარჯობა, მე ვარ ანა, 23 წლის და მინდა მოგითხრათ ჩემი 21 საუკუნის ფობიის შესახებ. ეს არის ეკრანის ფობია. გამარჯობა. მე ვარ მაკა და ჩემი ფობია ტომოგრაფიის ფობია. გამარჯობათ, მე ვარ ნია, 37 წლის და მაქვს ფობია, რომელიც დაკავშირებული არის მობილურ ტელეფონთან, კერძოდ ტელეფონის ყურმილის არ აღებასთან. გამარჯობათ. მოკლედ მე ვარ გიორგი, 31 წლის და მაქვს პატარა ფობია. ჩემი ფობია უკავშირდება მობილურ ტელეფონს და მოკლედ მაქვს ძალიან დიდი შიში იმის, რომ დავკარგო მობილური ტელეფონი. გამარჯობათ. მე ვარ ნოდარი, ვარ 25 წლის და მინდა მოგიყვეთ ჩემი საკმაოდ უცნაური ფობიის შესახებ, ასე თუ რა უცნაურია, ანუ მოკლედ მაქვს მობილური ტელეფონის ზარის შიში. გამარჯობა, მე მქვია გიორგი და ვარ 18 წლის. 21 საუკუნეში ამდენი სასაცილოა უნდა მოგეჩვენოთ, ჩემი ფობია არის დუშის ფობია. მეშინია ტომოგრაფიის გადაღების ფობიურად, ანუ პანიკურად მეშინია და ანუ შემიძლია დავიწყო და მოგიყვეთ, როგორ დაიწყო და როგორ ჩამესახა ეს ფობია. ანუ მქონდა საშინელი თავის ტკივილები, ანუ დიდი ხნის წინ რაღაცა მქონდა თავის ტკივილები საშინელი, ანუ გადავწყვეტა მისულიყავ და გამეგო რა მჭირდა თავზე და ანუ ეს მანამდე იყო რაღაცა ძალიან ბევრი სასწრაფოს გამოძახებები და რაღაცები და ბოლოს გადავწყვეტა რომ მისულიყავი და გადამიღო ტომოგრაფია. და როცა შევედი, ანუ იქ ტომოგრაფიის ოთახში, სადაც არის ეს აპარატი, ტომოგრაფიის აპარატი, ნუ იქ მითხრეს და მომცეს ინსტრუქცია, რომ უნდა გავშეშებულიყავი, უნდა ყოფილიყავი რაღაცა გაუნձრებლად საერთოდ, ანუ ხმაც კი არ უნდა ამომეღო იმისთვის, რომ ანუ არ გატოკდე საერთოდ და მე ნუ შევედი, დავწექი და როგორც კი ანუ მე შემიყვანეს და როგორც კი ჩაერთო აპარატი, მაშინვე მე ანუ აღარ მახსოვს რა მოხდა საერთოდ, ანუ ძალიან ეხაც მაჟრიალებს. ველაზე მაქვს ესეთი პანიკური შიში. ანუ თქვათ მინდა დავურეკო, ვრეკავ და რამოდენიმე ზარის შემდეგ ტელეფონს არ იღებენ. ნუ ამ დროს მეწყება პანიკა, მეშინია, ესე იგი პანიკაც რაში მდგომარეობს, ესე იგი მგონია რომ ამ ადამიანებს რაღაც დაემართათ, ანუ მოკუდნენ. როდესაც ვიწყებ რეკვას, რა ვშვრები ხოლმე, ანუ ვიღებ ტელეფონს და სპიქერზე ვთავ ხოლმე, ანუ ვუყურებ, როდესაც ირეკება და უკვე არ იღებს ტელეფონს, ესე იგი ანუ წამზომი არ ირთვება და სანამ დავრეკავ ხოლმე, უკვე მანამდე ვარ აი ესე მომართული რატომღაც ისე რომ შესაძლებელია რომ ვაი არ აიღოს და აი თუ ვაი არ აიღოს და მართლა არ იღებს, უკვე ვფიქრობ რომ აი ესე იგი გამართლა ჩემი ეჭვი, რატომ არ იღებს, რისთვის არ იღებს და აი სულ მაქვს შიში და განცდა იმისა რომ რამე ხო არ მოუვიდა. თუ არ მექნება ტელეფონი, მგონია რომ ვარ მკვდარი ადამიანი. ანუ ჭამ ტელეფონი ჩემთან არის, აბაზანაში ვარ ტელეფონი ჩემთან არის, მუშაობ ჩემთან არის ჩემი ტელეფონი, მძინავს და თავთან მიდევს ყოველთვის ჩემი ტელეფონი. და მეზისხება ყველაზე მეტად კვირა დღე, იმიტომ რომ ანუ კვირა დღეს მაქსიმალურად ანუ სამსახურები ისვენებს, ანუ ჩემი მომხმარებელი მაქსიმალურად ცდილობს არ დარეკოს და არ შემაწუხოს. და ამ დროს მერტვება იყო ისტერიკა და პანიკა და 24 საათი ვუყურებ ტელეფონს, რომ აი რატო არ რეკავენ, რატო არ რეკავს, რატო არ ანათებს ჩემი ტელეფონი და ამ დროს მგონია რომ არ ვარ ცოცხალი, ან რაღაცა მჭირს და ვარ ცუდად. ეს არის ჩემი მეორე მე, ეს არის აპარატი, რომელიც მაგრძნობინებს იმას, რომ ვარ ცოცხალი. ვარ პროფესიით ვეტერინარი და როდესაც ვაკეთებ ოპერაციას, ანუ ჩემი ტელეფონი ყოველთვის არის საოპერაციო მაგნიტის გვერდით, იმიტომ რომ მე უნდა ვუყურებდე, როგორ ანათებს ჩემი ტელეფონი, ვინ რეკავს ან რა ხდება. ძალიან უცნაური იყო ეს ყველაფერი. მე ვერ უყურებდი ტელევიზორს.
არ მქონდა ტელეფონი და როდესაც ეს გავამხილე, ჩემი მეგობრები არ მიჯერებდნენ თავიდან, იმიტომ რომ წარმოუდგენელი იყო ჩემს გარშემო არავის არ ქონდა მსგავსი პრობლემა. ამ ყველაფერს დაერთო სიზმრები და ბოლოს უკვე ვფიქრობდი რომ მაშინ სიტყვა ფობია საერთოდ არ ვიცოდი რას ნიშნავდა ჩემი ასაკის გამო და ვფიქრობდი რომ საქმე მქონდა რაღაც სიგიჟესთან და ეს ყველაფერი არ იყო ნორმალური. ამიტომაც მიჭირდა ჩემს მშობლებთან საუბარი, ჩემს ოჯახთან და ბოლოს როცა უკვე ეს ყველაფერი რაღაცის ზღვარამდე მივიდა, მაშინ გადავწყვიტე რომ ველაპარაკ ამ ყველაფერზე. და ჩემმა მშობლებმა მივიყვანეს ფსიქოლოგთან, ვიმუშავე დაახლოებით 3 თვე. ამ ყველაფერმა რა თქმა უნდა გამოიღო შედეგი. დღეს მაქვს ტელეფონი. მეშინი არა მარტო ჩემი ტელეფონის ზარის, არამედ მისი რომ სხვის ტელეფონიც რეკავს. მეშინია იმის რომ რაიმე ცუდ ამბავს გამაგებინებენ. ვიბრაცია უარესად მიშლის ნერვებს და უარესად მაშინებს და ერთადერთი გამოსავალი იყო ხმის გათიშვა. და შესაბამისად გათიშული ხმით დამქონდა ტელეფონი, მაგრამ სამსახურის ისევ და ისევ სამსახურის გამო ხშირად ყოფილა რომ მნიშვნელოვან ზარს ველოდებოდი და აღარ ვიცოდი რა გამეკეთებინა და ერთი სიკვდილის ტოლფასია მარტივად რომ ვთქვათ ის რომ იცი ვიღაცამ უნდა დაგირეკოს და ეს ზარის საოცრად არ ხსიამოვნებს მნიშვნელობა არ აქვს რის შესახებ მირეკავენ. ჩემმა ახლობლებმა, მეგობრებმა, ოჯახის წევრებმა აბსოლუტურად ყველამ იცის ამის შესახებ და ვაფრთხილებ რომ SMS-ი მომწერონ ან არ უპასუხებს საერთოდ შეიძლება ან იქამდე არ დამირეკოს სანამ მე არ დაურეკავ. დღემდე ყველაზე დიდი პრობლემა ჩემთვის ისაა რომ ყოველი ბანაობის წინ მიწევს წყალი გავოცხელო და ხელით დავისხა. იმის გამო რომ მე ხა დუშის პრობლემა მაქვს, ჩემ მშობლებს ვერ მოთხოვ რომ სააბაზანოში დუში საერთოდ მოხსნან და ჩემ გამო გააუქმონ. ამიტომ ბანაობის დროს ძალიან ხშირად ვამოწმებ დურს იმის შიშით რომ იქიდანაც არ ასხავდეს და ამე პრობლემა არ შემქნას ამის გამო. ვერ გეტყვით რომ დავუშვათ დახურული სივრცის შიში მაქვს ან ლიფტების ან რაღაცა ან არასდროს არ მქონია მსგავსი საერთოდაც ფობიები საერთოდ არ მსგავსი ფობიები არასდროს არაფერს არ მქონია და ვერ გეტყვით არ მახსენდება რომ ოდესმე ძალიან პატარა სივრცეში შემშინებოდეს ან რაღაცა ან ლიფტშიც გავჭედი ვარ მაგრამ იქ არაფერი თვითონ შეგრძნება იყო იმის რომ უნდა იწვე გამომძრევლად ხმაც კი არ უნდა ამოიღო ძალიან გითვლიან სუნთქვას როგორ ანუ თვლებით უნდა ისუნთქო ნუ შედიხარ და ამ დროს ყველაფერს თან ერთვის ის თეთრი საერთოდ საშინოდ განათებული თაღი რომელშიც შენ შედიხარ და თან ამ აპარატის ჩართვის ხმა ანუ თან ემოციურია ხა ეს ჩემთვის ცოტა ამ ყველაფრის ხმა რომელიც ანუ თეთრი განათება საშინელი ხმა და თან ეს შებოჭილობა არც შენ არ უნდა გაინძრე და თან ყველაფერი დაბმული გაქვს იმისთვის რომ საერთოდ თავი ცოცხლად იგრძნო ანუ როგორც გითხარით წაღან ანუ ის მე მახსოვს მაქსიმალური შიში ანუ რა შეიძლება გავაკეთო იმ დროს როცა განძრევა არ შემიძლია მაგრამ და ამ დროს თან უნდა გაიქცე ჩემი გოგო არის 15 წლის 16 ხდება ეხლა მაილ და გვერდით корпуსში ყავს შეყვარებული ანუ ძალიან პატარა მანძილზე როდესაც გადადის ხოლმე ესე იგი ველოდები ანუ ვიცი რამდენ დროში უნდა მივიდეს იქ და თუ ესე იგი არა იყო ტელეფონი ძალიან ნერვიულობ ამაზე და ვრეკავ ხოლმე მე შეყვარებულის ბებიასთან, დედასთან, ნუ რომელიც არის სახლში და იმათ უკვე იციან, თავიდან ბოდიშის მოხდა მიწევდა ხოლმე რომ აიცით ხალხო მაპატიეთ რაღაცა და მე რო აუხსენით ჩემი ფობიის შესახებ, უკვე ძალიან ლოიალურად უყურებენ ამას და როდესაც ვრეკავ ხოლმე, პასუხობენ რომ ნუ ნერვიულობ, აი მოვიდა და ოთახშია და ხშირად აი ჩემი გოგო ეხა ისეთი გარდატეხის ასაკი აქვს, ბრაზდება ხოლმე და ძალიან ბევრჯერ სპეციალურად არაუღია ხოლმე ყურმილი, რომ პანიკებიო და არ მოვკვდები და ნუ დაღლილი ვარ შენი პანიკებით. ერთ-ერთი შიში ჩემი არის ინტერნეტის არ ქონა, იმიტომ რომ ნუ ძალიან აი ჭიდრო კავშირში ვართ ჩვენ ერთმანეთთან, ჩვენ ვართ შეყვარებულები, წყვილი ვართ, მოკლედ მე და ინტერნეტი და აი ჩემ ტელეფონს როცა უკვე მოდის რეკვესტი და ნახავ რომ იქ არის Facebook-ზე ვიღაცამ კომენტარი დადო, იქ ვიღაცა მეგობრობა გამომიგზავნა, ანუ ეს აქტიურობა მაწუწყლებს ბუნებრივია. ანუ აი ეს არის სოციალური რაღაც დამოკიდებულება, ანუ სოციალურ შედან ჩემი დამოკიდებულება და მახსოვს ვიყავით მეგობრები მთაში
ეს იყო 3 დღე ჩემი ცხოვრების კოშმარი, როცა ვიყავი მოწყვეტილი ყველაფერს გარესამყაროს და ანუ ეს იყო რაღაცა საოცარი სტრესი ჩემთვის. არ არსებობს წუთი, მომენტი, წამი, როცა მე არ მქონდეს ტელეფონი და არ მქონდეს ინტერნეტთან წვდომა, იმიტომ რომ ყველაფერს ვღებულობ, ანუ ეს არის ჟანგბადის საკვები წყალი ჩემთვის და ამის დაკარგვის შიში ბუნებრივია მაქვს და ერთხელ ვთქვი, რომ შემებრძოლები ამ ჩემს დამოკიდებულებას, აი მაგას Facebook-თან დაკავშირებით და გავაუქმე Facebook-ი. და ეს იყო საოცარი სტრესი ჩემთვის და აი ეხლა ჩავთავ, ჩემ თავს ვეუბნებოდი იმას, რომ და მეგობრებს ვეუბნებოდი, რომ არა მე არ აი მე რაღაც Facebook-ზე ვერ ვიქნები დამოკიდებული, ეს არაფერი არ არის ჩემ ცხოვრებაში, თუმცა ძალიან მალე რამდენიმე საათში ვიპოვე გამოსავალი და გამართლება იმის, რომ ეცით მე მჭირდება Facebook-იდან, ყველამ დამცინა ბუნებრივია. აი ხა ვიყავი საზღვარგარეთ და რაღაცა რამდენიმე საათი არ მქონდა ინტერნეტი. ანუ ეს იყო თვითმფრინავი და აეროპორტშიც რაღაც Wi-Fi არ იჭერდა კარგად, მანამ სანამ იმ ქვეყნის კარტა შევიძინე და მიუხედავად იმისა, რომ ჩემრიგლი ვიყო მილიონობით ადამიანი და ის სხვა ხალხი აი მეგონა რომ ვიყავი სულ ვაკუუმში, აი რაღაცა სულ ჰაერი არ მეყო და ერთი სული მქონდა, როდის შევიცინდი ტელეფონს და როდის როგორც კი ჩავთავდი ინტერნეტს, ვიცოდი რომ აი შემოვიდოდა რაღაცა ეგ ინფორმაცია, შემოვიდოდა რაღაცა ჩემ Facebook-ზე აქტიურობა და მაშინ მივხვდებოდი რომ თურმე ადამიანები ფიქრობენ ჩემზე, თურმე ვიღაცას ვჭირდები, ვიღაცა ძალიან უყვარვარ. თუ მომიწევდა ფრენა აეროპორტში, იქ იცით რომ ყველაფერი ეკრანზეა გამოსახული, ანუ ინფორმაცია ყველაფერი იქ უნდა წაიკითხო. ანუ 21 საუკუნეში ყველაფერი რაღაცა ეკრანის დონეზე, ანუ ყველა ინფორმაცია მოდის ეკრანიდან და ძალიან რთული იყო, ანუ მიჭირდა ყველაფერთან გამკლავება და არ იყო მარტივი ეს ყველაფერი. მაქვს პირადი მონაცემების დაუცველობის შიში. მე შედია იმის, რომ ჩემი პირადი მონაცემები გასაჯაროდება, იგივე SMS-ები, იგივე ზარები, ჩემი სოციალური ქსელის მონაცემები. ადრე ლეპტოპი მქონდა ხოლმე და ამ ლეპტოპის კამერაზე ყოველთვის სტიკერი მქონდა აკრული, იმიტომ რომ ყოველთვის მეჩვენებოდა ვიღაც მithვალთვალებდა. მგონია რომ აი თუნდაც ბანაობისას შეიძლება დავიხრჩო. შეიძლება ვერ შევაკავო, ანუ ვერ გავჩერდე. თვითონ ხმაც კი მაწუხებს. მგონია რომ შეიძლება ვიღაცა მომიპაროს, როდესაც ვიბანან, არ ვიცი, ძალიან ცუდი მომენტია ჩემთვის. ანუ როდესაც კი ვხედავ, რომ სხვაგან შევდივარ და აი არ ვიცი, ყოველ მომენტში მგონია რომ შეიძლება მოიშვას და აი მომესხას, რა ვიცი. საკმაოდ სასაცილო ჟღერს, მაგრამ ასე. თვითონ ფორმატს კი როგორც გითხარით, წეგან ჩემთვის აი საკმაოდ ამაზრზენია, არ მომწონს. და ანუ ის ფაქტი რომ გამორთულია მაინც არ მაწყნარებს, ანუ მგონია რომ მაინც შეიძლება ჩაირთვას. ყოველდღიურად, ანუ ქოფი ვაცხელებ წყალს, მე რა ვიცი, რომელიმე ტაშტში ასე ვთქვათ, ვასხავ და ჩემი დაბაზანაში, ჩემივე ხელით ვისხავ და ვბანაობ. ყველას დახმარებით. მართალია გძელით მომაქვს და ეს ძალიან დიდ პრობლემას ქმნის, მაგრამ მე პირადად უკვე შევეგუე და რაღაცნაირად ამდენი ხანია უკვე ვაკეთებ ამას. პროფესიით ფსიქოლოგი ვარ, მომავალი ფსიქოლოგი და ძალიან კარგად მაქვს გაცნობიერებული საერთოდ რა არის მოვლენა ფობია, საერთოდ როგორ მით უმეტეს შევძენილი ფობიები, როგორ იბადებიან და ასე შემდეგ, მაგრამ მიუხედავად ამისა, ვერ ვერევი ჩემ თავს, იმიტომ რომ იმისთვის, რომ ფიზიკურად კარგად ვიყო და თავის ტკივილის რაღაცა ბუდეს მივაკვლიო და რაღაც გამოვკეთდე და თავის ტკივილებს დავუშვათ მოვიშორო, არ შემიძლია, ან დაშვების დონეზეც კი ვეღარ უშვებ, რომ მე ოდესმე იმ ოთახის კარი შევახო და მე ოდესმე იმ თეთრ საშინელ მონსტრში დავწვე და მე იმის საშინელი ხმა გავიგონო. სწრაფად ხდება ადამიანის ინფორმირება ნებისმიერ საკითხში, რაც დაკავშირებულია აი ამ ახალ ტექნოლოგიებთან და ალბათ იცით ფსიქოლოგიური მომენტიცაა, როდესაც შენ რეკავ და რაღაცა ის არ პასუხობს, ანუ სისწრაფე იკარგება ამ დროს და შენ ინფორმაციას სწრაფად მიჩვეულ დროში ვერ იღებ, უკვე გეწყება პანიკა. ღამე გამღვიძებია იმის შიშით, ჩემი სოციალური მედია ხომ არ გატეხეს, ან ჩემ ტელეფონზე პაროლი ხომ არ შეცვალეს და ასე შემდეგ და ხშირად შევდივარ ხოლმე სოციალურ ქსელებში, რომ ვამოწმებ ისე თუ შედის პაროლებს ვცვლის, შეიძლება ითქვას რომ დღეში ერთხელ მაინც ვერ მოვიპოვეს დაცულობის შეგრძნება, რომ მე დაცული ვარ. ყველაფერს ჩამორჩენილი ვიყავი თითქოს, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ ვინაზღაურებდი ამ რაღაცა სხვა საშუალებებით, მით უმეტეს უნივერსიტეტში, მე ძალიან გამიჭირდა ამ ყველაფერს, ანუ ძალიან ბევრი ბარიერი შემექმნა და ამის შემდეგ ანუ თქვი რომ მე ეს ყველაფერი უნდა შევძლო და დავამარცხო ეს ფობია.
ჩემ აქმარმა ერთხელ მითხრა რომ ეტყობა ჰიჩკოკის ფილმები გაქვსო ნაყურებიო ისეთ რაღაცებს წარმოიდგენო აი მობილურთან დაკავშირებით რო არ იღებენ ტელეფონსო რომ რა ვიცი ფანტაზია მე ძალიან შორს მიდის